USAID-ის დაფინანსებით, აგროსერვისის დახმარებით, ცნობდეთ, თურქიამ დაგჭირდებათ ნუში სანკარებთან და ამ ინდუსტრიაში ჩართული ფერმერები უნდა ეს ბარიერა არის ინტენსიური, სუპერ ინტენსიური, ტრადიციული. Da, როგორც ვახსენეთ 2023 წლის თუ ჩვენ გვყავს აგროსერვის გადაცემ სიტყვას, რომ მოგვაქვს შედარებით დიდი პოტენციალი, რომ შექმნან სამუშაო მოსავლის აღების საშუალება. სამწუხაროდ არის ფულის 5 ტონა, შაშა 5 ტონა მივიდა. თუ ამ ინდუსტრიაში ჩაერთოს, მე ვფიქრობ, რომ ამ კვლევა მოგცა შესაძლებლობა, რომ დოკუმენტურად გამოგვევლინა ის საჭიროებები, რომელიც ინდუსტრიაში ჩართულ ფერმერებს აქვთ. ეს დოკუმენტი შესაძლებლობას აძლევს USAID-ს, რომ კონკრეტული ფინანსური პროდუქტები განსაზღვროს, რომელიც ასოციაციის დახმარებით მივა თითოეულ ფერმერამდე და დაეხმარება, რომ გამოვლენილი კონკრეტული პრობლემები, რაც დღეს აწუხებს ინდუსტრიის ჩართულ ფერმერს, დააკმაყოფილოს, გადაჭრას და მიიღოს მაქსიმალურად ეფექტური სასარგებლო შედეგი და განავითაროს თავიანთი აგრობიზნესი. USAID-ის სოფლის მეურნეობის პროგრამას თავაზობს ნუშისა და კაკლის მწარმოებლებს როგორც ტექნიკურ დახმარებას, ასევე თანადაფინანსების პრინციპზე დაყრდნობილ გრანტებს, რომელიც სულ რამდენიმე დღეში გამოცხადდება და მიმართული იქნება გადამამუშავებელი ინფრასტრუქტურის განვითარებაზე. Რაც შეეხება ტექნიკურ დახმარებას, აქ ასევე ფართო შესაძლებლობებია, რადგანაც ნუშისა და კაკლის წარმოებლებს ექნებათ საშუალება, რომ დანერგონ საერთაშორისო სურსათის უვნებლობის პრინციპები თავის წარმოებაში, ასევე მიიღონ კონსულტაციები ნებისმიერ აგრონომიულ ასპექტზე, ასევე მარკეტინგში და ბრენდინგში.